პრივეტებს, როგორ ხართ, როგორ გიკითხოთ? რა ხდება თქვენსკენ, კარგი და ახალი? ჩვენსკენ ძველებურად ყველაფერი. რა შვებ გიორგიო, აქ იცინე მართავს. ნელა. ნელა, ნელა. მელა, მელე, ნელე, ნელე. გელა. გელა, გელა, ნელა, ნელა. ვერიკო, წეღანა ვიღაცა მოგწერა დედა. არავინ არ არის. ფიკი რა გჯირა შენ ჩემ? ვინ მომწერა გიორგი, მიდი აბა ნახე გეხვეწები რა. მეზობლის ბაღმა. ვინა? მეზობლის ბარღვა? ხო. ვინა ყავს მეზობლის ბარღვა? დად. ნახე ვინ არის აბა დე. მეზობლის ბაღი თქო, ხო გითხრა. მეზობლის ბალაღი, მეზობლის კაცი. სად ვინ არის? არავინ არ არის კაცო. ვინ მომწერა დამშვა მის? გიო, მოიტა ბუზების ჯოხი წამოიძღვანე, გეხვეწები რა. მოიტა ბებო. მარინეა. რაო? ხო გითხრა. დღეს ბოლომდე დავკალითო. ხო. და ხვალ დილით ჩვეულებრივად ამოდითო. ხო, კაია. გითხარი არ დამიჯერე შიკო. ცოტა ხო უნდა დამიჯერო ბებიო. მე რა ვიცი რა წამოიღეო რა მითხრა? ბუზებს ახოცი. მორ ვაიმე რა ქენი? გავიქნიე ხელი და იმას მოუხვდა. სად ადებ მაგიდაზე? აბა სად უნდა დავდო? მაგიდაზე უნდა დადო, აბა სად? როგორ? ხაით. ხაით ხუით. ვაიმე რა ვიცი მე ხალხნო რა ხვალ მოვრჩით ერთი პარტია ქათამი. როგორ ხართ ხალხნებო? ციცილა მოვრჩით. ცოტა აქეთ მოწირო შუქსთან უფრო ვიყოთ გიო. შეინზე 75000 კუპონი მომცა შეინო, ა? რაზე ვითომ? ჰა? რაზე მოგვცა? ნუ რაღაცას გამოიწერ, უნდა იმას აქ რა ქვია, გამეიყენო. ფასდაკლება? აჰა. ხო და ფასდათმობა. შეინი, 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 შეინი. უფ. აბა ეს რა არის? ვაიმე რა კარგია ეს რამდენი მეტრია? განათლება კი არა და განათება რა უნდა ლამაზია. 10-იანიც არის, 6-იანიც არის. განათლებაო, განათლება არა ის გამონათლება. ახალ იმას ვიწყებთ, რა ქვია, გადალახვას. Colorful. და ჩამოსულა მე ცოტა ის. უი, კაია. Blue. ნახე, ლურჯიც არის. ლურჯი? ესეც არის, რა ქვია. ლურჯი 3 მეტრიანიც არის. რა? რა გიო? Colorful-იც არის. Colorful-ი რა არის? ფერადი. თეთრი. ისა რა ქვია, ცივი თეთრი. ეგ რა გვაქვს საკითხულო ბე? და იმპორტნები. თბილი რომელი განათება ჯობია? ეს თქვენ ხალხო რომელი განათებები მოგწონთ იმისი რა ქვია? ლურჯი. არა ბლუ თვალებს აბლუებს. ისა რა ქვია? White? White იმდენად არ. ხო, რა ვიცი, white ხო. უფრო ცივი განათება. უფ. აი ეგა? ეს ფერადია. ფერადოვნება ჯობია? აბა რა ვიცი მე. გიო, კარგა გეუნები ბებო, აი იქანა მიდი აბა რა ის ნახე. მანდა. შენში? აი ის განათება როა იმის. არა არის მანდა. არა არის, არა, უხარისხო არის გითხარი. გაჩვენე. წებოვანი ამ სიცხეში ჩამოვარდება. ორ დღეში. ო ეს ფეხსაცმელები მიყვარს. მიყვარს კი არა და მომწონს. ვაიმე ეგ რა ღის კი დაინახე რა მაგარი ფეხსაცმელი მწვანე. ნახე აბა. ხო გვანახა ეგ. ეს მართლა მაგარია. თეთრიც არის. ვაიმე თეთრი რა მაგარია. არ არის მაგარი. არა, მწვანე კარგია. შავიც არის. აბა შავი დე. აი შავი. აი გიო დე ნელი ნელი ნელი. თეთრიც არის, ესეც არის, ესეც არის. ვაიმე რა მაგარია. ესეც არის. ზომა არის გიო? ესეც არის. ის ფერები ჯობია. ესეც არის, ეს მომწონს მე. ხო, ეგ ფერი ჯობია. მწვანულა. მწვანეში რო ესეც გადადის. არის. შავიც კაია. ბეჟიც კარგია. შავი გიო. ო არ მომწონს შავი. აი ეს ლურჯი. ლურჯი, ბეჟი და არა, დაანახე უბრალოდ შავი გიო. შავი სხვანაირია. აა, სხვა ფორმა. ეს სხვა ფორმა აქვს. აი ეგ როგორი ფორმა? არ მომწონს. ა დაანახე უბრალოდ შე კაცო. არ მომწონს. დათბილულია. არა, ის კარგია. ეს მომწონს. ეგ კარგია. ეგ თხელი არ არის დიდი. რა ზომებია? კი არა, შეიძლება თხელია, კეტივით არის. არა, არ არის თხელი. ის არის კეტია გიო? მაგრამ რა არის დედა, ვერ უყურებ რა არის? თხელია? კეტია თხელები. ზამთარში გეგა. არ არის თხელები, არა. არა, არა. ეგ კაიგი არის მართლა. მართლა მომეწონა. არ არის თხელები. ნუ ღრიალებ დაჭრილი და თუ იჩენც გიჯერ. რო გეუბნები არ არის თხელები, ესე იგი არ არის რა. რაღაცა არ მეცა ვხედავ, ეხლა მე ვქნობ ბედითი. ვერ იქნებ. ბედითი. კი არა. აი ესე ბედითი, ბედითი. ვაიმე ერთხელ სასწავლებელში ვიყავით ხარხულ, შეიძლება ადრე ვთქვი, რავი, არ ვიცი, აღარ 905 ჯერ, ერთხელ კი არა, 905 ჯერ რა ქვია. ბედითიო და რო ვეუბნებოდი, ვერამ ვერ ახვდებოდა თქვენ ბედითებო მეთქი და ვერამ ვერ ახვდებოდა რაც ვეუბნებოდი. აუ ეს მომწონს. ხმარობდი მაგას ვაბ. ეს მომწონს. რა. აი ეგ ფერები არ მომწონს, სხვა ფერი ეს ფერები მომწონს. ზუსტად ეს ფერები მომწონს მე. მე არ. მე კი. მე ეს ფერი არ მომწონს. აბა სხვა ფერი აღარ არის? არა, მეტი ფერი არ აქვს. უფ, ეს რა კარგია. ფერები არ მომწონს. მომწონს. მერე გამიგეს ხარხულ და რასაც ვეუბნები კი აღარ მომკლეს. მე მომწონს. კი რაღა მე მას სიკვდილეს იმაზე. რეიზა? ხო თუ გეუბნებოდი აბა. აბა რაზე გეუბნებოდი მართლა? როგორ შეიძლება მაგის თქმა? ბეჯითი ეგონათ იმათ, ოფ როგორ გვაქებსო და. თვითონ ბოთეები ყოფილან და აბუეტენი. აბუეც კი. ვი უყურე და ხეული საროჩკა. სიროჩკა. რაღაც ავყრეთ დახეულ ტანსაცმელს ხარ ხო? დავხიოთ მოდი მოდაში რომ არის. მოდაშია, მოდაში და ხეულის მოდსკნი. საროჩქა. მოდსკნი, მოდსკნი. კა რო იმაზე ვფიქრობ, სად გადავიდნენ კანო მიტოვებული მაშინ რა ქვია. იმას უყურებდით რა ქვია იუთუბერს ვიღაცას, ვინ იყო რა ვიცი რა მე ქვია. რა ვიცი. ის არის რაჭაში. ბორაო თუ დორაო თუ რაღაცა. მგონი. ის არის გადავიდნენ სადღაც აი რიონში გავიდნენ ეს რა კაი ფეხსაცმელებია? აბა ეგ ბათინკი. ბათინკია ვიცი. მაღალყელიანი ბათინკი. მაღალი ყელიანი ბათინკი ეგ. ოი მე რა კარგია. გიორგის აი რო ქონდა ბათინკები, მისანა ბათინკები არ. მაგრამ იშვიათად შემოდის თურმე დიდი ზომით. 45-ის ჩათვლით არის მხოლოდ. და ღირს 335. რა? ეგა. აჰა. ოღონდ ორიგინალთან მიახლოვებული. რაც გინდა? იმას ჩამოაქვს. ვისა? იმ გოგოს. 45 რომელს რამდენს იცვამ შენ? 46. მერე 45 ექვსს არ იცმევ, ხუთს იცმევ. ექვსი დიდია. მე ბათინკი ყოველთვის დიდი უნდა ჩაიცვა რო იცოდე. არა ბებო, ცოტა იმათ მომჯდარი. არ უნდა იყოს მომჯდარი პირიქით. ექვსი არ გინდა, ხუთი. კი. ბათინკი ჯერ ისე ოფ! ექვსი მინდა თქვა, რო გეუბნები ექვსი მინდა. ვაიმე, დამღალა, დავიღალე, არა საჭმელი და რა ჩაცმი დავიღალე რა, დავიღალე. მე კაი ფეხსაცმელებია. ნელის უნდა ჩავაცვათ. რა? როგორ არა კარგებია. რა უნდა ჩააცვას ნელი? ნელი ძალიან კარგად. მაღალქუსლიანი ბათინკები. ო. ოჰოჰო, აი ესენი კარგებია. ნამდვილად. ეგ რა ღირს? 103 ლარი. ვაიმე ეგ მართლა მაგრიბია. აბა გიორგი შენ მოატრიალე. ფერი რო სხვანაირი იყოს უკეთესია. ქალის ყოფილათა. ქალი? ხო. ლამაზია. ეგ არის კაცი. არც ეს არ არის. რა ამბავია, სულ ქალები არის. სულ ქალების ის არის, რა ქვია. ვი, რა სიმაღლეებია ესენი, უიმე. მაგრამ ლამაზია. ხო, ბათინკი. ქნარება ამიწყდა. რა? ჰა? ქნარება ამიწყდა. ახლა მე ტქნარება. გეძინება ალბათ და აბა რას იზამს? ახლა მე. არ გადამადოთ მეც. რატო იცის გადადება? გაჩერდით. გადადება იცის მწყნარება გაჩერდით. მართლა. ტელეფონში ცოტა რეკავს ხატია და ისაშურება რა ქვია, რომ გაახსენე, მეც გემედება აი. ტელეფონი და შენც ქვე გედება ტელეფონიდან. მალა გედება. მართლა მართლა. უფ, შარვალ კოსტუმი. თუ რა ვარ ფერი ცოტნე ფერებშია. ლამაზი ფერებია. რამდენნაირი ფერი ქონია? ბიფ. მე ეს რა არის? თეთრიც ქონია. ვაფშე, თეთრი არა, ბეჟია. აბა ცისფერი ნახე. შავი. ბრონზისფერი. ბრონზისფერი არა არის. მწვანე. უფ, რა ვარი ბალახის მწვანე იყო. ბალახის მწვანე არ იყო. აბა. ჩვეულებრივი გრინი იყო. გრინ. ცისფერი ვნახოთ. ყველა ლამაზია. ცისფერი მართლა ლამაზია. მაგრამ რა არის? სხვა ილაპარაკეთ რამე რაღაც ჩათითვლო ვერ თავი მაქვს. ბებო? ვერ თავი. არ გინდა რომ დაიძინო? არ მეძინება და რაზე უნდა დავიძინო ჯერ? გეტყობა გეძინება უკვე და ვაიმე სა რეცხი მაქვს გასაფენი და მზივარ მე. მე გეფინა აქამდე. უყურე ერთი ამას. აი სამხედრო ისი. მოკლა სამხედრო იმებს არ ჩავიცვამ? რაზე? არ მიყვარს. სპეცრაზმივით რა უბედურება რო დადიან. ბათინკები რა არის? ბათინკებზე არ ვიძახი. ტანსაცმელზე ვიძახი. და მე გინდათ ბათინკები რა მხელებია. სპეცრაზმელებივით რო დადიან. არა ბათინკი ყავს ცუდ. ვი? რა არის? სახალწლო შარვალ კოსტუმი. სახალწლო წვეულებას მოუხდება. აი მე მართლა მოვა ეხლა უკვე. მართლა იცი რა უნდა გითხრათ. აი ეხლა დეკემბერი და ნოემბერი და დეკემბერი რატო YouTube-ისთვის უფრო მაღალი უფრო მაღალი ისაა რა ქვია შემოსავლიანობა. კი, მართლა. ჩართულია კიდე ისა ვიდეო შენი. კი. რომელი რეკლამა იყო? ვი, ერანაირი ტყავის არის. რეკლამა იყო? კი. ყველაზე მეტი შემოსავალია ვიღაც კაცი ყვედობს. წეღანა ინდური სიმღერა იყო, ინდური სიმღერას დიდი მაგას უფრო მეტი ის აქვს რა ქვია. ხო. ყველაზე მეტი შემოსავლიანობა ისა ნოემბერი და ნოემბერი და დეკემბერი ყველაზე მაღალი არის. ანაზღაურება აქვს, ხო? კი ბატონო. რატო ვითომ ეხლა? ეხლა დაიწყება ფრენვაიბერიო თუ რა ქვია, შავი პარასკევიო. Black Friday. შრეგ რაღა სიტყვა. Black Friday. დაიწყება შავი პარასკევი. ვაიმე მართლა ზურგში მომცხა. შავი Friday დაიწყება. დედა რო წავწევი, გეხვეწები ის წამისვი რა. აი იოდი და სკლეტკები რა. აი ზურგი მტკივა და აქ გადმოვცემს ამაში აი. ვაიმე რა ლამაზებია შე კაცო. კი. რამდენი ცალია? მე არ ვიცი. 24 ცალი. 11 ლარი. ხო, ნუ წარმოგიდგენია. საქართველოში რა იღირებოდა ეს დაახლოებით 24 ცალი? დაახლოებით? ხო. იღირებოდა 20-30 ლარი. მეტი კი. მე ესეთ ლამაზია. ვაიმე გენჯობია. არა. ისინი ბურთები მიყვარს მე. არა. ბურთები, ბურთები. რა ფერი არის დომინირებული ახლა? Black, blue. ჰა. Gold. კი ჩანს ხო. აუ ნუ მიტყამ. ბევრი ხალხი დაწერს რომ ურტყამსო. უი უი უი. Rose gold. ურტკამცო, რას ურტკამსო, სულაც არ ურტკამ. გიორგი, დაახლოებით რა ფერები უნდა იყოს? მე რა ვიცი დედა? ვაიმე რა ლამაზი მწვანე იყო. მე რა ვიცი რა ფერები უნდა იყოს, ცეცხლის ფერი უნდა იყოს, წესით. არა. ცეცხლისა და ნავთის ფერი უნდა იყოს. ნავთი რა ფერია? ხო. ცეცხლს რო აანთებ, ნავთს რო დაასხამ იმ ფერებს ზუსტად. ვაიმე, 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 ვინ არის ეს? ვაიმე რა ლამაზია. მაგრამ არ მომწონს. აბა. არა. რა არ მოუხდება ნაძვის ხეს. არა, ეგენი ლამაზია. ეს გირჩები არ მიყვარს. გირჩები. გირჩები. დინდარას დინდარები უყურე. დინდა არა. ეხლა ისინი მანქანები არ არიან? არა. ჰა? ანუ თვითმფრინავები? ან დოლარი უნდა იყიდო და ჩამოვიდო. დოლარი არა, ევრო კიდე. დოლარი რაღა ნაჯუს ხეზე დავკიდო ზაფხულში ჩავიდე. უნდა იყიდო მან და აი სათამაშო დოლარები და დაკიდო. თურმე კარგი ყოფილა. მე რა ლამაზებია. ჩვენზე ლამაზია. პროსტო. ჰა? ეგ ჭუჭყიანი ვარდისფერია. ჭუჭყიანია თუ გავრეცხათ ეგ არაფერი კაცო. წითელი. წითელი ყველა წინ დაღდია. ოქროსფერი. ხვითოსფერი. ხვითოსფერი რა არის? Purple. Green. აი green და rose gold. Rose gold-ი არ მომწონს. ეგ რა ფერია? Rose gold-ი. რა ფერია ქართულად მითხარი, რა ვიცი. ვარდის ის არა ქვია, ყვითელი. ვარდის ყვითელი? აუ თმებზე ნუ მკიდებ ხელს. ვარდის ყვითელი რანაირია გიორგი? ფარფლი მომწონს. ვარდის ყვითელია, ყვითელი კი არა ოქროს, ვარდის ოქროსფერი. ე რა არის გიორგი? Rose gold ეგრე იმას არ შვება რა ქვია, ითარგმნება და რა გავაკეთო? აუ მომკალი და ეს წვიმები არ მომწონს, რა თქვა. არც არასოდეს არ მომწონდა. ადრე ხო უკეთებდით და ეგ რა არის დე? Merry Christmas ფანჯარაზე გასაკრავი. აი ეს კარგი იქნება, ერთი ცალი უნდა გააკრა იქანა, აი. არ უნდა გააკრა ერთი ცალი. 1 2 3 4. ოთხი ცალი ფანჯარა გაქვს. არა, ოთხი არ გინდა. კი. ორი. კი, არა. 1 2 3. 1 2 3 4. 1 2 აქ რა 3. ფერი გვაქვს? 1 2 3. Red. Gold. Blue. უფ, რა ლამაზი ბლუა. აი, მუქებიც არის და ის ურევია ორივე. ხო. Blue. პერი დავიბურტა. მე ფრჩხილები გაქვს დასაჭრილი. არა მაქვს დასაჭრილი, არა. აი? არა არის ხო და გამალებე თავი. არა არის დასაჭრელი თქვა. მითხარი. თქვა, არის თქვა. არ არის თქვა. არის. მაი. მაიმე. ესენი ეგრე ყვავილები. მაგრამ ყვავილები ლამაზია. ოღონდ არ მომწონს ეს ფერი. ფერები. აა, უშლო ფერები აქ რა არის? რატო თეთრი კაია? არა. აი, კარგი. ვარდისფერზე ვარ გადაყიდებული, მომწონს. ლამაზია. ეს ლამაზია. რა? ეგა. ეს ფერი? ეს ფერი, თუ ეს ფერი? აი წინა პირველი რომელი იყო? ვარდისფერი? ეს შამპანიურისფერია. Red pink. ეგ მაგარია. ფინქი არის ლამაზი? რა ლამაზია ხო? ო, მართლა ლამაზია ძალიან. რა ღირს მე? 12 ცალი 63 და ის არა ქვია. 20 ცალი 3 ლარი. როგორ 20 ცალი? მე რა ვიცი, 20 ცალი და რა ვიცი მე რანაირი როგორ და 20 ცალი აწვია იმაში. ფუზი იყო. მე მინდა. ჯანდაბა ამას. და დოზარა. და ბუზმა უკმინა და უშო წინა მოხდა. ბუზ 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 ბუზი ბუზი. მართლა იცი რა, კარგი. აი ეს სავაჭრო ცენტრი. რა კაი ფერია. ცენტრი აღარ იმაში ტელეფონში. შეინი. ბაზარში დავძვრები. შეინი და ისა რა ქვია? თემურა. თემურა. მეც მინდა შეინის გადმოწერა. მეც მაინტერესებს შევძვრები შეინში. ჯუმლარი ჯუმიც არის. შეინ ჯუმი ჯობია თუ შეინი? ჯუმი. ირჩევნია. ეგ ახლა შეინში ხარ შენ? მე შეინში ვარ ხო. შეინ. ჯუმი რატო ვითომ რა არის? უფრო კარგებია და იმიტომ. უფრო ლამაზები. მაგრამ ჯუმს არ მოაქვს. სახლში არ მოაქვს? არა. შენ უნდა წახვიდე? ნუ უნდა წავიდე კი. მე გლახა არ. რა გლახა რაზეა გლახა? გლახა არ, მაგრამ არის. არ მიყვარს ვარცხნის ფერები და რა გაგაკეთო? ვარცხლის არ მულტიკოლორი არ მიყვარს. ვარცხნი. მულტიკოლორი კი არა, სილვერი უფრო არის ეს, ა? აბა. რა მულტიკოლორი, ქალო. აი ეს მომწონს. მაგრამ ვერცხლის ფერები რატო ურევია? აბა მოbrunდი. ლამაზია. არ მიყვარს ვერცხლის ფერები, არ მომწონს. დამანებეთ შენ ნერვი არ არის. რა? რა გაგეცინა? დანებეო და გეჭიდავება დანებებული ხარ. დამანებე შენი ნერვი არა მაქვს მე. რაზე რა გინდა? აბა რა? რა უნევრობა გაქვს? ბედითური რაღაცები მოგწონს. არ მომწონს ბედითური რაზე მომწონს დედა? აბა რა ჯანდაბად მინდა სილვერი და ისინი რა ქვია რაღაცა ჭღანი ისინი ფერები. უნიტაზზე მისაკრავი. აბა უნი დედა სახალწლო ყოფილა უნი და. ხალწლო უნიტაზზე მისაკრავი. ჯოგა ჩაყვარელი. აბა ეგ ცუგაც იყიდება? კი ბატონო. აი ეგ უნდა მე ჩამოკიდო. უნიტაზზე. უნიტაზ. უფ, ბალიშის პირები. ამ ბალიშებს არ მოუვა. დაინახე რა ლამაზი ბალიშის პირები დაინახა ნელი. მეც წამოწოლი ვარ, რა ვიცი აბა. აბა რა ვიცი. წამოწოლილი. Forever. დღეს ყველაფერი ჩამოვედით. ლინზები. ხვალე ავალთ, დილით და მოვისვენ, მოვრჩებით ეს რა კარგი ფერებია. რა არის ეგ? აი. აი მე ეგ მართლა ლამაზია. დაანახე ერთი გეხვეწები აბა თუ მოეწონებათ. ვისა? ხალხს. ხალხო, ეს ფერი მოგწონთ? თუ ხედავთ, რა ვიცი. მოგწონთ ეს ფერი? გიო, მიდი რა იქ მოსაფხანი მომეცი რა დე. მე მომწონს. გეხვეწები რა გთხოვდა. თუ ეს მოგწონთ. აბა. ოხ. ის ჯობია ის, მწვანე. ო, დაინახეს რაღა უნდა. მიდი რა გიო ეს მოსაფხანი მართლა. ვერ გამოვაჩინე, არ დაინახეს, აი ესა. ხო, მიდი რა დედი ჩქარა რა. თორ გული წამივა. რა გინდა? ზურგი მეფხანება შვილო. მოდი ოღონდ დააპაუზე. დააპაუზე. რა გინდა რა სასუსნაო გინდა? სუსნი მინდა რაღაცა. რა მზე სუმზირა სემიჩქა. მზე სუმზირა და სემიჩქა ერთი და იგივე. ისა რა ქვია, სემიჩქა მეთქი მიწის თხილი უნდა მეთქვა და სემიჩქა. მიწის თხილი, მარილიანი ჩხირები თუ რაი? მარილიანი ჩხირები არა ისა კიდე. მზე სუმზირა? მარილიანი ჩხირების მოყვარული არა ვარ, ბავშვი კი არა ვარ. რა შორშია ბავშვი? თავში. რა შორშია? ნაძვის ხის ქვეშ დასა ფენი. არ გამარტყა, ნუ იქნებ დირიჟორივით. ის მინდა აბა, ელიტზე შევიდე. ელიტი რა არის? ტექნიკის მაღაზია. რა არის აბა ტექნიკაში? ე წ ჯ. წ ჯ ჯ ჯ. რები იყიდება? ტექნიკის მაღაზიაა, ბევრი ტექნიკა იყიდება, რა უნდა იყიდებოდეს? ე ჯ-ზე რა უნდა იყიდებოდეს? მაცივარი, გაზქურა. მაცივარი, გაზქურა, ოთოკოპი, მიქსერი. ეხლა ფასდაკლებები დაიწყება მართლა და კაი არის. ეხლა მართლა ფასდაკლებები დაიწყება. აბა გადავხედოთ. რა ღირს? ის არის რა ქვია, დღეს პენსია უნდა აგვეღო დედაჩემის. 512 შაომი 14 გამოვიდა? რა ეს? 1699. თან 512 გიგაბაიტიანი. 512 ცოტაა? პირიქით ბევრია. მე იმას ვეძებ, 17-ის ფასი მაინტერესებს. iPhone-ი? ხო. ოღონდ Pro Max-ის. ეს გამოვიდა 15 17 გამოვიდა პირდაპირ 17. კი. ფასდაკლება არა? ისი რა არა კაცო. მეხსიერებაც გაეზარდა ორჯერ თან. რასა? 17-ს. და ისიც რა ქვია? ბატარეის ზომაც. აბა? ფასი 3159 ლარი. ვა! მხოლოდ 17. რა ნაკლებია? ხო, აბა რა არის? ისე რა ღირდა? რა ღირდა ახალი გამოსულია რა ღირდა? არ არის ძალიან ძვირი ახლა. 3000 რა არ არის ძვირი, მაგრამ. ო მე 4000 მივეცი ამ იმაში, რა ქვია. რაში? 15-ში. 4000 რანაირად 2000 რაღაცა გადაიხადე. 2000 ისა ქვია. ფასდაკლებით იყიდა. 2000 ვიყიდე, მაგრამ რად გინდა? Pro Max-ი. აჰა. არა, ეს Pro ყოფილა. Pro Max-ი ეს შენი? ჩემი მხოლოდ 15-ია. და მაგაში შევცდი მე. 512-იანი, უი. უი. ძვირია. 16-ს დაუკლია. რა, რამდენი? 16 Pro Max. 3939. უფ, როგორი ცოტა არის. ძალიან. Pro Max 512-იანი. 2 ტერაბაიტიანი, რა თქმა უნდა, უფრო ძვირი იქნება. აბა რა. სხვათა შორის მაღალი ფასიანი. 2 ტერაბაიტიანი, სხვათა შორის 2 ტერაბაიტი ძალიან ამეტანია. რატო ცუდი არის? გადასაღებად კარგი. არა, მაგას ვიძახი, ხო, ის არის, რა ქვია გადასაღებად ეს არის. ბევრია. საკმარისზე ბევრიც. მომკალი და ეს ფერი არ მომწონს? რა ფერი? აი. ხო. სტაფილოს ფერი. სხვათა შორის ფერებით დაამატა? კი. მე მაინც ზუმერში დავდივარ. დავძვრები. მირჩევნია. ზუმერი მირჩევნია. ის იმის მხარდაჭერით. რაღის? რომელი იმიანია ეს? 256. მაგას რამდენი ქონდა? რას? ამას. ამას? 128. და არც ერთი აღარა აქვს. აჰა, ხო გითხარი. 2 ტერაბაიტიანი ძალიან ძვირია. ოპა. რამდენი რა? სხვათა შორის ისი რა არის? სიმბარათით არ უნდა იყიდო. სიმბარათი რო ჩადის. სიმბარათი არის პატენტი. და სიმბარათით რო ჩადის და. ეს იმი რო აქვს, ეგ ამერიკული ვერსიაა. აა, სიმბარათი თუ არა აქვს? აი ეს არის ნაღდი ფერი რა. რომელი? ესა. იქ ხო? ღრმა ლურჯი. სილვერიც კარგია. ე ღრმა ლურჯი რა არის? ღია ლურჯი რა არის, ვერ გავიგე მე. Deep blue. Deep blue კარგია. Blue არის თუ. მაგრამ ფასი ძალიან ლამაზი აქვს. დამეტანი. ნამეთნავად. ნამეტნავად ბევრი ფასები აქვს. ძალიან ლამაზი ფასი აქვს თან. სხვათა შორის აი იცი რა არის? მართლა იცი, გაბერილი ფასები აქვს ყველაფერს რა. ტაბლეტები რა ღირს? ნახოთ. აი ეს წავიდა. ჰა? ტაბლეტი რა ამბავია? რა ამბავია? როგორ თუ რა ამბავია? ტაბლეტი არა ის კიდე. ერთი ტაბლეტა მომეციო მევზრო რო არის, რა ქვია. წამლებს ეძახოდნენ ერთი ტაბლეტა. 359 ლარი. რა? ვა. რომელი დე? აი ეს. ეს. ეგ აიფონის არის? აიფონი არ არის კაცო. არა, აიფონის ხო არა, იმის ხო არ არის. ეფლის არ არის. არა? როგორი იაფი? შაომის არის. იაფია სხვათა შორის, არა? ტაბლეტითაც ხო შეიძლება რომ გადაიღო იგივე. ვერა. სადღაც უნდა დააყენო. არა, ვთქვათ მიაყუდე რამეზე, არ შეიძლება გადაღება? რატო? გადაღება კი შეიძლება, მაგრამ ვერ მიაყუდებ. რა მიყუდება უნდა შე კაცო. მეხელა ტელეფონს ვაყუდებდით იმაზე, რა ქვია. ერთი ვეწო ტელეფონს იმაზე, რა ქვია. ხან მარილზე და ხან რა უხრობად მინდა მე ისა რა ქვია. არა მე ტაბლეტით გადაღებ. მე ისე ვიძახე კაცო. ხო შეიძლება რომ გადაიღო. ნამეტნავად დიდი ეკრანია და დიდად გამოვჩნდებით. ნამეტნავად დიდად გამოვჩნდებით. ნამეტნავად. სხვათა შორის იცი რა არის? კამერა კი მაგარი აქვს. რასა? ამას აი. მაგას მაგარი. iPhone-ს. iPhone-ს. ორივე მუშაობს? არა. აბა? აა, ეტყობა სხვადასხვა რეჟიმების არის რა. პანორამა. და იმას ქნა? ეს იღებს. ესა? ეგ არა. ხო ეს ვადე? აა. იმას ეფარება და მაგიდა. არა. ეს იღებს მხოლოდ. მარტო ერთი იღებს? აბა იმ მეორე რისთვის უნდა? მე არ ვიცი. აბა მოაბრუნე. მოაბრუნე. მოიცა. უყურე. რა სიგრძე სურათი გამოვიდა უყურე, შენც ხო ჩანხარ. ხო. შენც არ ჩანს და მეც ნახევრად. და ის ოთახიც. აა, სურათი გამოვიდა გრძელი. ხო, პანორამული სურათი. მოგრძო ასე. ასეთი სურათი გამოვიდა, ყველაფერი გამოაჩინა. წაგრძელებული. მეც. ესეც ჩანს, მეც. გაზიც, შენც, ტელეფონიც და ის ოთახიც. სხვათა შორის ძალიან კარგი ისა აქვს, რა ქვია, მეხსიერება რომ ქონდეს დიდი, მაგარი ტელეფონია. iPhone. მეხსიერება კი შეიძლება დამატებო, მაგრამ ფასიანი როა ეგ არის საქმე. რა ღირს ახლა თითო დამატება? 99 დოლარი ყოველთვიურად, თითო დამატება არა. ყოველთვე უნდა დაამატო. იყიდო. ყოველთვე უნდა იყიდო. ყოველთვე როგორ? ერთთვიანი 99 დოლარი ღირს. აა, ყოველთვე 99 დოლარი. ქართულზე რამდენი, დოლარზე რამდენი გამოდის? მაგ ხელა დოლარი. ისა. 99 დოლარი ქართულ პულზე? აბა, ნახე ბიჭო, რა არის ამ ხელა ბოთლი რა მომიტანე? მოგიტანე, აბა ეს პატარა ჩემია. U S D ინტერნეტი არ მქონდა. ჩართული მეთქი არანაირად ეძე. ა გამოვდე. რატო შედის? გამოხედე წეღან. წეღან როგორ ეძებდი აბა შენს და იმეებს. გამოვთე წეღან მე რო გამოვედი 269 ლარი და 28 თეთრი გამოდის. რამდენი? 99 დოლარი. უიმე. რაც აღას იღებ YouTube-ში. რაიო. მე ახლა ხელი იწო. 200 დედა რა გაქვნა? აბა შენი გამომუშავება რამდენი ჩამოგივა, ვთქვათ. ნახე აბა. ვთქვათ სიტყვაზე ავიღოთ, რამდენი? ევრო. ევრო ნეტა რამდენზეა გიორგი? 39 იყო? 39 რა 39? 39 მართლა? ვა. თუ 39? კი ბატონო. და ხო თმები აბა მითხარით, აწეული ესე თმები მიხდება? თუ მიხდება? უი მე 6 ევრო და 2 თეთრი ცენტია. უკვე. არ გადაგვიღია და რა. გუშინ ხო გადავიღეთ. მერე მაგ ხელაზე მე ვიცი ორი იყო დილას და 61. იმიტომ რომ ნახვებზეა გიორგი, რამდენი ნახვა. ერთ გუშინ რა ქვეყანა ნახვა ევრო. 253 ლარი და 73 თეთრი. გუშინ წავიდა მაღაზიაში. არც ტუალეტის ქაღალდი მომიტანა, არც ფეირი მომიტანა, არც ის მომიტანა, რა ქვია. არც ჩარიცხა, რომ ტელეფონებში არც ჩარიცხვა გითქვიათ. არც ტუალეტის ქაღალდი გითქვიათ და ფეირიც არ გითქვიათ. ვაიმე რა არ მithქვია გიორგი, ფეირი წამომიღე მეთქი, არ გითხარი? არა. აი ტუალეტის ქაღალდი არ მithქვია, ხო ჯანდაბა. ჩარიცხით შენ თვითონ ათქვი რომ ჩავრიცხო. არც ეგ გითქვიათ. ხო და ფეირი არ მომიტანე და აი ახლა ერთი რამოდენიმე თეფში მაქვს გამოსარიცხი ვერ ავრიცხავ. რა თუნდა? ხვალიც ხო ხვალიც დაისვრება. რა დაისვრება? თეფშები. რამოდენიმე ცალი. და მერე ხვალე მიამატებ მაგას და გარეცხავ. ყურე ერთი. და მარჩე კი რა? რას უნდა გახჩე კაცო? შენ გაგეცინე ჩემი რა ბრალი. უყურე ამას, უყურებს, ლაპარაკობს ხალხურ. და ნექნა ვიყურე. უყურეთ, უყურეთ ახლა, ჰა. ახლა ხო არის აი ჯოხი გადაუჭირო ზურგში. არ გაწყდება გიორგი. მინდა და მომეცი. გავტეხო, მოიტ. უნდა დაღვარო ახლა წყალი დაახურე თავი. მინდა და რა ვქნა? ჰა? კაკალი. რა ვერ ვტეხავ. მოიტა გავტეხავ. ვინი არ ისაქნა გიორგი? მომეცი გაგიტეხავ. მეუბნები გაგიტეხავ თქვა და არ იყურებ. ვერ გამიტეხავ. მართლა რა, მართლა. კეტი ხო უნდა კარგად აი ესე გადაუჭირო ასე დლუფაო და გაამტკნარები. დლუფ არ ჩავარტყა. დრუმფაო ასე და დრამფაო და დრუმფაო. დრუმფაო და დრამფაო უნდა ჩაგცხოს კაცს. ახლა სარეცხსაც გავფენ, აი ქათამსაც ამოვიღებ, ბოლი გამივიდა ხარ ხო ის დაფრცხა. უღაღანებთ არა შვება, ღაღანი რა არის? უგაგანებთ, ღაღანი არა ისინი. შუქი კი არა რო უღაღანებ რო იძახი. რა ღაღანია შუქი? რომლებს ჭამ? გიორგი, ნუ მიჭამ, კარქია ყველა კაკაც კაცო. მე როდის ავჭამ კაცო, დღეს ავიღე. აღარ მინდა. წაიღე. წავიღე მომე. აიღე მერე. მომეცი. მომეცი კაცო. მოიღე მერე რაღაც იმას არ ვშვებ თამაშო. რა ერთი მურა. აჰა. არა პულს უნდა. ჯახის. ესა ეგ ქალი სად იტყვა? არა. რაღაცა დაღლილი ვარ ხალხო. ეს რაღაცა ეს ორივესია. კარგი ჩანს. ა? ორივესი? აჰა. იცი რომ ორივესი. ვიცი. ქალის და კაცის. რა წერია? ეგ რანაირად. ორივე შეუძლია დაისხას. ემი ეგა? მუქის მწვანე კაცის არის ეს. ო მუქი მწვანე კაცი. მუქი მწვანე კაცი რანაირია? არ ვიცი ეგრე რა წერია. რა მუქი მწვანე კაციო რა საბოდო. ეგრე წერია. სანაირად დაწერია ქართულად? არა. აბა? ინგლისურად. ე რაღაცა უაზრობა იქნება. ცარელა წყალი. მაგრამ რა გეუბნები? რა იქნება ცარელა წყალი? ეგა. აბა რა არის ეგა? ე ტუალეტის წყალი ხო არა? არა. პარფიუმის სპრეია. მე ტუალეტის წყალი რა ჯანდაბა არის, რა არის ვერ გავიგე მაინც. ტუალეტის წყალი, ტუალეტის წყალია. ნაკლები სუნი აქვს ეტყო, ან ტუალეტში უნდა გაასხა, რა ვიცი. აი ჩემი დუხი. ეგ არის? აჰა. როგორ შენი ლურჯი, ოდენ? ეს არის ქალაქის პულსი. ქალაქის პულსი. ისა? ჯუნგლების ფანტაზია. რომელი ჯობია? მე რა ვიცი დედა. მე ეს დუხი. ეგ თემურამ გამოგგზავნა. კარგი სუნი აქვს. ჩემს იმას სხვათა შორის დაამტხვია. მოწონს. მაგრამ იმის სუნი უფრო მოგეწონება თუ მაგისი? არ ვიცი, მე რა ვიცი. ეს უფრო ქალაქური სტილის. აი ეგ არის შენი, არა? ეს აზურ კოსტაა. ჰა? აზურ კოსტა. მ? აი ეგ არის ხო? მე ჩემი. ეგ უნდა დაგსკრინო. ეს მინდა, ესა და ის მინდა, აბა ვცადო. ის მეორე ჯუნგლების. ორივე? ფანტაზია, ხო? და ჯუნგლები. აი. აი. სად მიხვალ? თავს ავხარშავ. მალე უნდა. მ. მე ამოვიღებ. ტუჩის პაჩებიც ყოფილა. ტუჩის პაჩები. პაჩები? ხო. აი პაჩები რა ჯანდაბად უნდა ტუჩს. ტუჩს უნდა აბა. ტუჩსაც ხო უნდა დატენიანება. ჰა? რა რეგონოსო? გოიმი მე? ხო. დატენიანება რა შოშე გოიმი კა. აბა ტუჩს რათ უნდაო პაჩებიო და პაჩები როგორ არ უნდა? პაჩებიც უნდა და პუჩებიც. პაჩები და პუჩები. ხალხო არ მომისმინოთ მოდიელობ რაღაცას. დე ჩემი რა მაგარია გოიმი არ ეგონოსო. რა შოშე გოიმო. აი ვარდისფერიც ყოფილა იქ შენი ის. არა, აი ეს ჩემი ის. არა? არა. ეს არა ლასტერის არის, მაგრამ ეს არის Forever Love. ეგ ქალის არის? ჟასმინის ვარდის ჟასმინ არა ორივესია. და იმისი რა ქვია. ჟასმინის, ვარდის და ვანილის არომატითაა. ფუ, ტკბილი იქნება. ტკბილი იქნება იმ ფერი, რომ ის შენი რომელი რა არომატები აქვს? იმას ჩვეულებრივი არომატები აქვს. ალომატები თქო არომატები. მე ეს იცი რა მაგარი სუნს უშავს ხალხო. დედა, ნუღა მithლი, მithლი კი არა, მიცლი. ნუ აღარ რა შევის. მ? აი, ერთი ბეწვა აქვს. და სხვათა შორის კარგად იყენებდა ამას. კი ბატონო. ლასტერი კარგია. მეც მითავდება სუნამო. ჩემმა გოგომ რო გამომიგზავნა. ის სუნამო გაგითავდა ჩემმა გოგომ თუ ინახავ? კი, ის გამითავდა უკვე აღარ არის. ინახავ თუ არა თუ არა, ის გათავდა. მე იმ დუღს არ ვისხამ. ცოტაღა დამრჩა და აღარ ვისხამ, ის არის. სადმე წავა. ვისხამ. ამ დუღის მაგრამ იმ ბორთოლს არ გადავაგდებ, იქნება ეგრე. იცი როგორი სუნი აქვს ამ დუღს ხალხო? აი ამას. ისეთი რა ქვია. აი თითქოს მძაფრია. თავიდან რო დაისხამ, იცი რა არის? ხალხო, ნუ ამ დუღს აი თავიდან რო დაისხამ, თითქოს გგონია რომ მძაფრად მოგდის. ხო, მერე არომატს იცვლის. მაგრამ მერე დროთა განმავლობაში, რამდენიმე წუთში არომატს იცვლის ისეთ კარგ არომატზე იმას აშვება რა ქვია, გადადის. რომ იმას აქნა რა ქვია, შეიძლება ვიღაცა გადაბრუნდეს. და სხვათა შორის რო გაივლი, გამყოლი სუნი აქვს. აი დედა, აი ისინი სხვანაირიც ყოფილა ბლასტერი. აბა. For one night. აი ეს არის ეს ჩემი დუღი, ჩემი. ეს არის სხვანაირი. სხვა. აა, სხვანაირიც ყოფილა უბრალოდ. ხო. შეგიძლია ორი შეუკვეთო ერთის ფასად. ვიცი ეგ უკეთესი იქნება ნაღდად. არა, ის ორი მინდა, ეს მინდა ერთი და ის მინდა ვცადო. აა, ორივე? ხო, ის მინდა მწვანე ვცადო. ცეხში რო დაისხავს, ცეხში ესულანი სუნი. ხვალ მორჩევით გიორგი და დავისვენოთ. ამაშია ისეთი მაგარი სუნი რო რა ვიცი? რაში? რას დავისვენებთ ხო უნდა დავსვათ? ხო, მაგრამ შაბათამდე მაინც დავისვენებთ. იქამდე. პარასკევამდე. სხვათა შორის ეს მაგალითად, ეს სუნამოები სასაჩუქრედაც გამოდგება. კი, ძალიან კარგი. კი. კი. აბა, დავნახე, სად ვიყავი? Blue Mystère. Mystère. ოღონდ ერთი კვირის წინ უნდა გამოიწეროთ. Dolce and Gabbana. Gabbana. ეს Dolce Gabbana-ს პატენტია რაღაცა ეტყობა. გალბანა. ხო. თუ გაბანა. იგაბანა იმამანა. ძალიან მშვენიერი. მაგალითად საახალწლო საჩუქარი, დაბადების დღის საჩუქარი. ოღონდ ბებია ჩემმა რა უნდა მაჩუქოს ახალ წელზე არ ვიცი. აი ესეთი სუნამო მქონდა. აბა. ვერსაჩეს პატენტია. ვერსაჩე იყო ჩემი. და სუნი ქონდა რაღაც საოცრება. ეს არის Blue Chanel-ის ისა რა ქვია, პატენტი ესეც. არაბული დუხების სუნამოები არ მომწონს. ნახე უყურე, სუნამოს იმის ფორმა აქვს, რა ქვია, ბურჯ ხალიფას ფორმა. რას არ მოიგონა გიო, რო წავიდეს დედი? ხო, ცოტა ხანი. 52-ზე ვარ ჯერ. თვითონ ბოთლია ეს ლამაზი. აბა. ბურჯ ალ-არაბის ფორმა, ბურჯ ხალიფა თუ რაღაცის ფორმაა. ალიფა და მალიფა. მე სუნამოს გარეშე ვერ გავდივარ. ხალხო სახლიდან. აი მეზობელთანაც რო გავიდე უბრალოდ ორ ნაბიჯზე, იქაც უნდა დავისხამ. და ხალხო, ტკბილი სუნამო მოგწონთ ვინმეს? მე არა. მე ტკბილი სუნამოები არ მიყვარს. სხვათა შორის აი ტკბილი სუნამოები. Perfume for women. ესენი ქალის პარფიუმია. წავედი ხალხო დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. აბა ჰედა აბა ჰო. კარგად იყავით. კარგად იყავით, მაგრად იყავით. რა ვიცი, ხო რაღაცაზე შემოგიერთდებით კიდე. აბა ჰედა აბა ჰო. ტელეფონს შევაერთებ და მერე ვიდეოს აგიტვირთავთ. კარგად, მაგრად, ჯიგრად. აბა ჰედა აბა ჰო. რო დავწვევი, მერე აგვიტვირთავთ ვიდეოთ ხალხო.